გიორგი კეკელიძე, ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი, შეთავსებით მწერალი. მოკლედ, როდესაც სტუდენტებს ლიტერატურას ვასწავლი, აი ამ ყველაფრის უფრო ზუსტად გასაზრებლად საუკეთესო საყრდენი ჩემთვის არის კინემატოგრაფი და კონკრეტული ფილმები, რომელთა ნაწილსაც ახლა გაგანდობთ. აი მაგალითად, როდესაც ოდისევსის მოგზაურობას ვწავლობთ, ოდისეას როცა ვეცნობით, ალბათ ყველაზე უფრო ზუსტი ალეგორია არის ბერტოლუჩის ცისაბურველ ქვეშ, რომელიც ამ შემთხვევაში ქალ ოდისევს გვთავაზობს თავისი წასვლისა და დაბრუნების მითოლოგემით იმ საოცარი თავგადასავლებით, რომელიც ძალიან გავს ოდისევსის თავგადასავლებს და რომელიც გულისხმობს უამრავ საცდურს, მაგრამ ეს საცდურები ვერცერთ შემთხვევაში ვერ ახერხებენ იმას, რომ უკან დაბრუნება აი ამ ქალის მიერ ამ შემთხვევაში, როგორც ერთგვარი ვთქვათ, მითოლოგემის გააზრება შეწყვეტილი იყოს. როცა სიკვდილის სიმბოლიკაზე ვესაუბრები, ანუ იმაზე, თუ როგორ ახერხებს მაგალითად ხელოვნება სიკვდილის მეტაფორად გარდაქმნას და მის ისე ჩვენებად, რომ არ იყოს აუცილებელი ნატურალისტური სცენები, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო საუკეთესო ნიმუში არის ანტონიონის პროფესია რეპორტიორი და ის საოცარი სცენა, როცა ჯეკ ნიკოლსონის გმირი კვდება, მაგრამ ეს სიკვდილი ნაჩვენები არ არის, ნაჩვენებია კამერის ერთგვარი გასვლა გისოსებიდან, როგორც სულის გასვლა სხეულიდან და მერე გამფენა მთელ სამყაროში. ამ თვალსაზრისით ეს ფილმი ჩემთვის არის ერთ-ერთი ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი. როცა თქვათ ველაპარაკების სიყვარულზე და ღალატზე, მაგალითად საყრდენად შეიძლება ალმოდოვარის ბრწყინვალე ფილმი, ესაუბრე მას, ან სტენლი კუბრიკის დახუჭული თვალები, რომელიც არის შესანიშნავი ინსცენირება ართურ შნიცლერის ნოველისა, სადაც ეს ადამიანური, ვთქვათ, ეჭვები, ღალატი, სიყვარული ერთმანეთს ერწმის და ბრწყინვალედ არის ეს ყველაფერი ნაჩვენები. როცა ველაპარაკები პერსონაჟის დაბადებაზე, ამ თვალსაზრისით შესანიშნავი ნიმუში არის მაგალითად ძმები კოენების ფილმი მოხუცების ადგილი, აქ არ არის, სადაც პერსონაჟი, ერთ-ერთი პერსონაჟი, ჯორჯ ბროლინი, აკეთებს ესეთ რაღაცას, რომ მან ზუსტად იცის, რომ ის კაცი, სადაც ახლა მიდის, აუცილებლად მკვდარი დახვდება, მაგრამ მაინც ავსებს წყლიან ბიდონს და მაინც მიაქვს ეს წყლიან ბიდონი მასთან და მე ვეუბნები სტუდენტებს, რომ პერსონაჟი იბადება იქ, სადაც მას მკვდარი ადამიანისთვის წყალი მიაქვს. ანუ ალოგიკური ამოვარდნებიდან. შესაბამისად, კინო არის ბრწყინვალე შესაძლებლობა იმისა, რომ მეც და თქვენც არათუ თქვათ სახელოვნებო თვალსაზრისით, არამედ ადამიანური აზრითაც ძალიან ბევრი რამ გავიაზროთ და ზუსტად დავინახოთ.